გრძელდება ჩვენი მუსიკალური სერიალი სოციალური ბალადა. ნოდარ, მაყურებელს შევახსენოთ თუ შეიძლება რა მოხდა წინა სერიებში. მოკლედ სილო, რა მოხდა იცი? სიდედრთან ერთად ცხოვრება არ გამოვიდა, რაღაცა არ მომეწონა, ხვდები? და მე და ნინიმ გადავწყვიტეთ, რომ ცალკე გადავსულიყავით საცხოვრებლად. შევიზინეთ ბინა და დავიწყეთ რემონტი შესაბამისად. აი მერე რა მოხდა და როგორ გაგრძელდა, ამ ყველაფერს ეხლავე გაიგებთ. ასლიანი იპოთეკით ბინა როცა ვიყიდეთ, პატარა რემონტი გვინდა მალე რომ გადავიდეთ. მე ვიცი გაგიბრარაბი ძალიან ახლობელია, ჩემი ბიძაშვილი სალალი დეიდაშვილია. მიდი ახლა ვედარეკე, დილიდანვე დაიწყოს დასაკარგი დრო არა გვაქვს, ბუდე მალე ავიწყოთ. მე მაგისი კაცი არ ვარ, რომ გადავდო ხვალის გზა. ლესვა დღესვე რომ დავიწყო, მოსული ვარ მაგის ზა. ამას აქანა იმას ხვდი, იმას ვიზა მიქინა, შუაში გას რომ წაუსწობ, გამოგივა ფითქინა. რომ უყურებ ახლა ამ სახლს ორი კვირა მჭირდება, ერთ კვირაშიც მოვრჩებოდით, მარა გამიჭირდება. ერთ კვირაშიც მორჩებოდა, მაგრამ გაუჭირდება. მალე ერთად ვიცხოვრებთ ჩვენ და ჩვენი პატარა, ორ კვირაში გამთავრდება, გამთავრდება აბარა. მალე ერთად ვიცხოვრებთ ჩვენ და ჩვენი პატარა, ეს რემონტიც დამთავრდება, დამთავრდება აბარა. ორი კვირა რომ გავიდა, გუჯას კითხე რა ხდება? რა ხდება? რა ვქნა ვერა, ფერს ვაკეთებ, გაჯი თუ არ გაშრება. 1000 ლარი მომეცი, წვრილმანებზე მიმაკლა, აქანა იმას რომ ექნა მოვაკელი იქანა. კიდევ ორი თვე გავიდა, გუჯას ვკითხეთ რა ხდება? ორი თვე კიდევ მაცადე, თქვენი ნატვრაც ახდება. ელექტროობო გამოხდა, ვერ გავითვალისწინეთ, აქანა ცენტრალურს დავსვამ, დავაერთებ იქინე. აქანა ცენტრალურს დავსვამ, დააერთებს იქინე. მალე ერთად ვიცხოვრებთ ჩვენ და ჩვენი პატარა, ორ თვეში ხომ დამთავრდება, დამთავრდება აბარა. მალე ერთად ვიცხოვრებთ ჩვენ და ჩვენი პატარა, ეს რემონტიც დამთავრდება, დამთავრდება აბარა. აბარა, აბარა, აბარა. 725 ლარი დავამატეთ კაფელზე, კაფელზე. 335 კი მოვიკელით საჭმელზე. შვედობა 1225 42 საკეტზე, იმ ათასზე ხმას არ ვიღებ, რომ დახარჯე არხებზე. 3007 ლარი დაგავიწყდა სპალნაზე, კიდო 330 მანჩესტერზე გავმაზე. ალბათ 226 დაგჭირდება ვანაზე. 200 ლარი ჩათვალე იმაზე და ამაზე. შეგინება მინდა, მაგრამ არა მომდის პირიდან. რა ქნას ნოდარ, ნასვამია, ვერ ამოდის ქვიშიდან. ამდენ ხანს რომ გაგიწელავს რემონტს ორი კვირიდან. მაგ ახლობლის დედა აქედან და იქიდან. შუბადუბა, შუბადუბა. მე ასეთი ნათესავის აქედან და იქიდან. შუბადუბა, შუბადუბა. მალე ერთად ვიცხოვრებთ ჩვენ გუჯა და პატარა, ეს რემონტიც დამთავრდება. აღარა და აღარა. მალე ერთად ვიცხოვრებთ ჩვენ გუჯა და პატარა, სვანეთში გაიზრდება, გაიზრდება აბა რა, გაიზრდება აბა რა, გაიზრდება აბა რა, აბა რა, აბა რა, აბა რა, გაიზრდება აბა რა. კარგი ეხლა რა, ყელში ამომივიდა უკვე რა. როდის უნდა დაამთავრო შენ უნამუსო შენ. ნინი. კარგი დავიღალე ნო და რა. გავიგე, მაგრამ უხერხულია ეხლა რა გჭირს? მე მეცი პატივი კაცო, რა მოგივიდა ვერ გავიგე. ხო იცი რომ ძალიან ახლობელია რა. ჩემი ცოლის ბიძაშვილის ალელ დეიდაშვილია კაცო, ვიღაცა კი არა. დამიჭერე ერთ წარს დამიჭერე. რა უნდა დაგი სად მიდიხარ, მოდი აქ. ნუ მარცხვე ნინი, სისხვილია მეთქი რა მოგივიდა. აი ჩემ თავს გაფიცებ რა. აი ნათესავი ამას რომ გაგიკეთებ, სხვის და რას უნდა ელოდე. ჩემ თავს გაფიცებ, ტყუილი გიქნა რა, მე წამოდი კაცო, გავანებე თავი, წამოდი. არ მინდა. წადი, წადი. ისე ერთი კაი რემონტი ამასაც არ აწყენდა ამ სტუდიას, ა? კი, უშენოთ ოღონდ, წადი. არ გინდა ორ კვირაში გაიკეთე. წადი. 10 დღეში. არ გინდა და ნუ გინდა. ჩვენი სტუმარია ადამიანი, რომელისთვისაც ყველაზე მეტჯერ უთქვამთ ვგიჟდები ბიჭი რომ გიტარაზე უკრავს. ხვიჩა მაღლაკელიძე.